David Scott, გამოხმაურებით, რომელიც ისმის, როგორც ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ისე ქვეყნის შიგნიდან, მაგრამ პირველ რიგში მოდით პარტნიორებზე გავამახვილოთ ყურადღება, რადგან მთავარი, ესე ვთქვათ, Акценти кетდება იმაზე რომ საერთაშორისო დამკვირვებლებმა ამ არჩევნებში მნიშვნელოვან დარღვევებს ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი დარღვევები დააფიქსირეს ბაიდენის განცხადებაში იმაზეც იყო საუბარი რომ ფორმულირება თავისუფალ და სამართლიანი არჩევნები არ მოგუსმენია ამიტომ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას რომ დაიწყოს გამოძიება რათა ყველა პრობლემა და კითხვის ნიშანი იყოს მოხსნილი ამ საკითხებთან დაკავშირებით შემდეგ კანონზეც იყო საუბარი და სხვა რაღაცებზეც მაგრამ პირველ რიგში მინდა კითხოთ. აი ამ გამოძიების დაწყებით, რასაც მოუწოდებს ამერიკის პრეზიდენტი, ასევე ევროკომისარი აკეთებს ამაზე განცხადებას. დაიწყო პროცესი. Როგორ ფიქრობთ, გამოძიების შედეგები მნიშვნელოვან ცვლილებას შეიტანს საქართველოსა და დასავლეთ შორის არსებულ ამ გაუგებრობაში? Მოგესალმებით, თეა, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს და პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რაც რეალურად ჩვენ ყველამ ვიცით, ანუ სცენარი, რომელიც ახლა ვითარდება და რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვაკვირდებით, პრაქტიკულად იყო დაანონსებული ჩვენი ლიდერების და ჩვენი პარტიის მხრიდან, ჯერ კიდევ არჩევნებამდე, რამოდენიმე კვირით ადრე და ჩვენ არჩევნებამდე რამოდენიმე კვირით ადრე, მათ შორის მაკეინის ინსტიტუტის, ასე ვთქვათ, წინასწარ ინფორმაციაში, რომელიც წერილ ანგარიში წავიკითხეთ ჩვენ ზუსტად ის, რასაც ახლა ყოველდღიურად უყურებთ და ის პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ასევე მსგავსია იმ პროცესისა, რომელიც ჩვენ ვიხილეთ წინა საპარლამენტო არჩევნების დროს. შესაბამისად, აქ ახალი არაფერი არ არის, გარდა იმისა, რომ ძალიან მკაფიოდ იკვეთება, ასე ვთქვათ, გარეჩარევა, მათ შორის პოსტ საარჩევნო პერიოდში და ასევე აი ეს ჩარევა კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს, მათ შორის საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების ზოგადად არსებობას, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ თითოეულ სახელმწიფოში, დემოკრატიულ სახელმწიფოში არჩევნების ჩატარებაზე სადამკვირვებლო მისიები აკეთებენ, ასე ვთქვათ, კომენტარებს და ასწორებს სადამკვირვებლო მისიებზე დაყრდნობით ხდება არჩევნების შეფასება, რაც მოხდა ასევე ბუნებრივია საქართველოში. ჩვენ მეორე დღეს მოვისმინეთ ODIHR-ის, EU-TOS, NATO-ს, მათ შორის ევროკავშირის და ასევე დამოუკიდებელი უცხო ევროპარლამენტარი მათ შორის დამკვირვებლების დასკვნები, საიდანაც ნათლად იკითხებოდა, რომ არჩევნები ჩატარდა მშვიდ გარემოში, ზოგადად შეფასდა როგორ დადებითად, პროცესი იყო ორგანიზებული ძალიან კარგად, თუმცა ბუნებრივია იკვეთებოდა გარკვეული ხარვეზები და გადაცდომები, რაზეც პრესიერი რეაგირება მოახდინეთ. ასევე ჩვენ არ და მათ შორის გამოძიება დაიწყო ერთ კონკრეტულ საქმეზე, მათ შორის ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამ არჩევნებს, რადგან ასეთი მაღალი იყო ინტერესი არამხოლოდ შიდა, არამედ გარე აქტორების მხრიდან, უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებლები აკვირდებოდნენ როგორც შიდა, ასევე გარე. სამი თვით ადრე იყო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები ჩამოსულები და ჯამში სადღაც 25000 ამორჩეული აკვირდებოდა როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი. ასე რომ პროცესი, მათ შორის ელექტრონული არჩევნების გამართლობასთან დაკავშირებით, წინასწარ იყო შეფასებული რამოდენიმე აუდიტორიული საერთაშორისო კომპანიის მხრიდან და მათ შორის ჩვენ გვახსოვს საქართველოში ამერიკის ელჩი, ასე ვთქვათ, წინასწარ მოწოდებული ინფორმაცია, თუ რაოდენ გამართულია და რაოდენ მზად ხდება საარჩევნო კომისია ამ არჩევნებს. თუმცა დღეს ჩვენ რასაც ვაკვირდებით, როგორც უკვე ვთქვი, ეს არის წინასწარ გაწერილი სცენარი, რომლის მთავარი მიზანი და მთავარი დაბოლოება ჩვენი რადიკალების მოსაზრებით არის ქუჩის აქციები, რომელიც უნდა გადაიზარდოს რაღაც უბედურებაში, რომელიც საბოლოოდ მათი აზრით ჩამოაქცევს ამ ქვეყანას და შემდეგ მოვლენ აი მართველობაში თავისი აზრით. აი მაკეინის სცენარს რომ მიყვეთ, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ მაკეინის სცენარის მიხედვით. მაკეინის სცენარში იქ წერია, რომ საერთაშორისო თანამეგობრობამ და მათ შორის თეთრი სახლის ადმინისტრაციამ, ისევე როგორც ამერიკის პრეზიდენტმა, თუნდაც ან სახელმწიფო დეპარტამენტმა, მკვეთრი განცხადებები უნდა გააკეთონ. ასეთი მკვეთრი განცხადებების არარსებობის გამო, მაგალითად, ჰელსინკის კომისიის კრიტიკა დაიმსახურა ბაიდენის ადმინისტრაციამ. აი ეს როგორ ჯდება სცენარში? ანუ ყველაფერი მაინც არ მიდის იმ სცენარის მიხედვით, რომელიც მაკეინის ინსტიტუტს ჰქონდა გაწერილი?
Modit eset quatrom ragana schov, sakatos chatarebuli is midnetlis archevnebits in a supplemental archevnebis, gana schov, safety ramro, ara adequatoriada, ara tanabarzomiria is ganshadebebi, romosa, chuan wismet, scholars was aetesho actorebis pridan, machoris, aitundatis from Helsinki's commissia, critique, sakutar presidents, im ganshadebis, ratska, mangak, etada mozoda, solid sakatos. Plebas gamodzie biskenda met cuen shegar senet rom zusta digive dascuna bigate sadam kriablo misie basate shoes organizatie ma odirik neboda eurocaușiri tu euto aseve borelma eurocaușiri dan moutsoda sakartvelos mtavrobas rom gamodzie ba iknes chatarebulam isierat iknes gamovlenili ra procesa cuen ahlava kurdebit nahet rom central sarceno comisii smimar saputuza procuraturam gamodzie ba daitsko ima absolutul bral de bebze, sinastar mai întâi taușevic, au magram, tu nu am gad musa haidna bral de bebi absurd, iar maciul este rat sal mezura bișului spridan, da, are sam tarobo sectorul spridan, guesmis, da, maciul Helsinki comisie spridan, romelic, ragatul titeps, ragat nateli pacte bi, ak sturme, mic odebul, sakar tot spridan, maga maravinaricis, este nateli pacte bi, rari, ak ne vizga, ale va standa ca ușrebit, amitom struliat ara normaluri, mie se uit codim, gomareoba, maciul este Donezer, odată Helsinki's comisia s-a cutat prezidența critică, psimitorul mis ganshadeba, și Biden is ganshadeba, sculi, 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 Radkma unda este aghiare bari. Diplomatii urenaze, tumca im, asa tkuat, mkatsri, da, asa tkuat, tonalobi, shenarchunebit, rad am shemtkhovashi, radkma unda, saqiroa, am saqtashezo aktorebistvis, imistvis rom, sheinarchunon is pozitsia, rasats, rats, ra pozitsia, asats isini akamde inarchunebe, da imedi makro gadatvrtis politikis, asa tkuat, mankanis amushaobastan ertad, es ritorika, mqisierat, sheitsloba, tumca manamde chuen, tval Ursuadeunet absurdul scenars, romelic, sakartvelos mokhalakheebs, shida aktorebis gatvasiebas, radikalebis, tvasasit, nanakhi akt, tumca ert davasruleb, tumca is ganshadebebi, kider ertkhal vimereb, rats saertashorizo doneze, ketsdeba sakartvelostan mimartebit, aghiareben tu ar aghiareben, tu moutsodeben tu ertmanets abulingeben, ukve saertashorizo aktorebi sakartvelostan mimartebit, ert zalyan tsud kvals datoebs autsilobat sakartvelos mokhalakheebze, romelmat zustat itsiat, rom mat Gasul Shabbat, archeonebis, sruliat, șuit, concurentul, a garemoși gagetes, da, mat, virace, ubneba, gare, da, andro, turme, a craga, sudi archeonebis, chat, Marța Giulia Bisac, Mebic, Areț, Arboe, Binet, Magalita, anu, vetingi plus Saeta și Orisom, Samartlevi, anu, este un scoară, deci ce întuiesc, magram. Ahla, tu ki vetingi sistem, asta tu ești, aprobirebuli, coram denime, coram și romlis, Magalita, pe suicid. Mă mai interesează tu când tu smenia, trom Saeta și Orisom, Sarceuno, structura, arci organizație, ceaet, arabinus, romel, me coram și Arceune, bine, asta îți trebuie să-ți trăiești opoziția. Asta e practica, ar să-ți bobi tu ara, să ai tăiat și o practică. Țalian comicuri, samarțuino, hteba, igda, gada, igda, sau cu ești ganz hadebe, bine, omul să-ți uani radicale, bine. Ahmovane, ben, simatle ghitra, tot de set me, pida pe rete și mui smine, smuțodeba, Gheorghe Vașezi, spridan, romelic, hasiat teba, tru, samarțuino. Ganshadebe bit, saertashorizo administratsiam, romelmaz archeunebi unda chaataros, mashin guitkhras chvenma radikalom opozitsiam pirdapir, rom kolonializmi aghdga am planetaze da sakartvelo gaxda romelime sakhelmtsipos kolonia, romelic mas
utară, ce-i dagui ca ta, sa hamci po ebrioba, agar conia, institutebi, agar arsebob, sam kohana și turmiara perida, vigacam, sajta și o doneze, unda ce-i dagui ta, sa ce-i nebi, e sa rihvela ze didi, ce urat scopa, arat holo ce urat scopa, metul rokit ho, mugalat eobi, sa se tkuat piki, romelic, mizans, etadert mizans, sa haus, rom sakatos, musahleobis imnatul, rom sa samtu harod, jerki dev sam, sam ce-i radicaluri opoziții, maniacaluri, ucoi. Camuhtome bisa, mata gerondrom, sakartvelos saertot aranairi uplebebi ara auks am planetase da vigatsam unda martos es kveqana, shesabamisat soret is mobilizatsia amorchevlis, romelis chven 26, asa tvkat 26 rikshi vikhilet, ai is didi rigebi, romelis 26 rikshi vikhilet saarchevno qutebtan is magali aktioba da kartuli otsnebis damajerebeli gamarjveba, meore tel opozitsiastan machoris Rigit მეორე გამარჯვებულთან ამ არჩევნებში იყო ნათელი პასუხი საქართველოს მოსახლეობის მხრიდან ჩვენი რადიკალებისთვის რომ საქართველო არის სუვერენული სახელმწიფო სადაც ინსტიტუტები გამართულად მუშაობს და ქართველი მოსახლეობა ძალიან კარგად ხედავს ვინ არის ის ხელისუფლება რომლის ხილვა მას სურს მომდევნო 4 წლის განმავლობაში ვინ არის ხელისუფლება რომელიც ამ ქვეყანას მშვიდობა შეუნარჩუნა ამ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ და ომებით სავსე სამყაროში და მათ შორის რეგიონში და ვინ არის ის ხელისუფლება, რომელმაც კანდიდატის სტატუსი მოუპოვა ამ სახელმწიფოს, რომელსაც ჩაწერილი აქვს კონსტიტუციაში ჩვენი საგარეო კურსი. Და შესაბამისად, რაც არ უნდა გააკეთონ ახლა რადიკალებმა, ყოველა მათი გადადგმული ნაბიჯი, მათი ფანტაზია, მანიაკალური ფანტაზია, რომელსაც ისინი აფქვევენ, ერთადერთ მიზანს ისახავს, გარდა იმისა, რომ კულავ გააგრძელონ, მოატყუონ თავის საკუთარი ამომრჩეველი, ისინი ანგარიშვალდებულები არიან მათ დამკვეთებთან, იმ ზოგიერთ საერთაშორისო აქტორთან, რომლებისგანაც ისინი თანხას იღებდნენ ოდესღაც და რომელთა დავალებებს აკეთებენ მათ წინაში ანგარიშვალდებულები არიან და სამწუხაროდ ეს ის კატეგორია არის ადამიანების, რომელიც ამ ანგარიშვალდებულების ფარგლებში იმაზეც არის ყვისვარს, რომ ამ სახელმწიფოში ომი აწყდეს, უბედურება აწყდეს, მაგრამ მერწმუნო, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ისეთი გამართულია დღეს და საქართველოს მოსახლეობა ასე ვთქვათ, ისე ნათლად ხედავს ყველაფერს, რომ მათ ამის საშუალებას არც ქუჩაში, არც შენობაში და არც საკუთარ სახლში არავის საშუალებას. მაგრამ აქცენტი კეთდება ქუჩაზე. მას შემდეგ, რაც მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა კიცებულებების წარდგენისკენ მოუწოდებს და გამოძებისკენ მოუწოდებს, ოპოზიცია დღეს ქუჩაზე ლაპარაკობს. Აი ეს რისი მანიშნებელია თქვენთვის? Და არის თუ არა ქუჩის რესურსი? Მოდით ამას ვკითხოთ. Nu, პირველ რიგში გეტყვით დარწმუნებით, რომ არანაირი ქუჩის რესურსი ამ ქვეყანაში აღარ არსებობს და არც იარსებებს, იმიტომ რომ ერთი და იგივე წრეზე ატარებენ მათ შორის და ატყუებენ საკუთარ ამომრჩეველს და არც ის ამომრჩეველი არის მთლიანად ასე ვთქვათ დაბრმავებული, ძალიან კარგად ხედავს, რომ ეს რესურსი არ არსებობს. Მეორე, რაც შეეხება საერთაშორისო დონეზე და ასე ვთქვათ იმ გარე ფაქტორებს, რომელიც დღეს არსებობს, ეს ბუნებრივია ასევე თვალნათლივ აჩვენებს იმას, რომ აი ეს რესურსი რატომ გადავიდნენ ასე ვთქვათ ქუჩის ხსენებას დღეს აქტიურად, აი სრულ ინფორმაციები მათ შორის ტირაჟირება, ეს რაღაც ვიდეოებით გადაღებული, ასე ვთქვათ, სრულ ინფორმაციასთან დაკავშირებით საარჩევნო ვითომ გაყალბებებთან დაკავშირებით, რაც უფრო მეტად ჩემს შემდგომი რესპონდენტი ისაუბრებს, არაერთხელ იქნა გაბათილებული და მათ შორის ჩვენი მხრიდან მოწოდებულია, რომ და ჩვენ ინტერესშია, რომ გაბათილდეს, გამოძიებით ყველა ის სამართლება, მიუხედავად რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს სრულ ინფორმაცია და ყველა მიცის, გამოძიებამ უნდა გასცეს ამაზე პასუხი და მათ იციან, რომ გამოძიება ამაზე პასუხს გასცემს და ყველას პასუხი მოეთხოვება, ვინც ცრუობს ან ვინც ცდილობს მოსახლეობის შეცდომას შეყვანას, შესაბამისად მათ გამოეცალათ ეს ყველაფერი ხელიდან ძალიან მალე და ახლა მოუწოდებენ უკვე ქუჩის აქციებისკენ, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ ქუჩის აქციები არის ერთადერთი საშუალება, რომ ისინი რაღაცას გამწოვებენ ქუჩაში, ვიღაცას დააზიანებენ, თვითონ თბილად სადღაც კაფეში დაიმალებიან და შემდგომ ახალ მუხს აწევენ. ეს არის მთელი მათი სცენარი, რაც მათ ნამდვილად არ გამოუვა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, მაია ბითაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს.